მე პირადად თქვენთან ერთად არ დაუშვებ ნაციონალურ მოძრაობის მოვლენებას ხელისუფლებაში. 2007 წლის 7 ნოემბრის მოვლენები და ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდი გაიხსენეს დღეს იმ ადამიანებმა და საზოგადოების ნაწილმა, რომელიც 2007 წლის მოვლენების უშუალო მონაწილე გახდა. მე ვიცავ თავისუფლებას, ამ ლოზუნგით მოქალაქეები დღეს თავდაპირველად რუსთაველის თეატრში შეიკრიბნენ. საზოგადოების სიმრავლის გამო მოგვიანებით აქციამ თეატრის გარეთ გადაინაცვლა, სადაც აქციის ორგანიზატორებმა და მონაწილეებმა შეკრებილებს სიტყვით სპეციალურად დამონტაჟებული სცენიდან მიმართეს. მიმართვის პარალელურად შეკრებილებს საშუალება ქონათ სცენაზე დამონტაჟებული მონიტორის მეშვეობით თვალი 2007 წლის 7 ნოემბრის მოვლენების ამსახველი კადრებისთვის მიედევნებინათ. დაიწყოს ის პროცესი, რომელიც დაიწყო გერმანიაში მეორე მსოფლიო ომის მერე, დენაციფიკაციის პროცესი. ყველა სახელმწიფო დაწესებულება, პირველ რიგში სასამართლო, პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო და ყველა სახელმწიფო უწყება დაიწინონ სააკაშვილის ჯალათებისგან. შეწყდეს მათთან თანამშრომლობა. აი ეს არის ჩვენი მოთხოვნა. პირდაპირ გეტყვით. არ დავმა. აი ჩვენია, რომ ამდენი წლის შემდგომ აი მდგავარ ეხლა და კიდევ ამ თემებზე ვლაპარაკ. აი ესეთი განწყობა ალბათ მე ჩვენთანაც. რომ აი ამდენი წლის შემდგომ კიდევ რომ ნაცმოძრაობის და სააკაშვილის საკითხებზე მიწევს ლაპარაკი, კიდევ მიტინგზე მოკნა მიწევს, მე ნამდვილად აი მეუხერხულება. სულ სხვა, როცა პრეტენზია არსებობს, რომ მობრუნდეს ის სისხლიანი შავბნელი ძალა და რეჟიმი. აი ჩვენ გვაკისრია ვალდებულება, ჩემო ძმებო და დებო, რომ არ დაუშვათ არავითარ შემთხვევაში საქართველოში ამ შავბნელი ძალის მობრუნება. ჩვენ გვაკისრია ვალდებულება, დავიცვათ ჩვენი თავისუფლება, ჩვენი დემოკრატია და ჩვენი ქვეყნის მომავალი. აი ამისათვის კი ნამდვილად ღირს შრომაც, გარჯაც, დარაზვაც და თუ საჭიროა თავგანწირვაც კი. 2007 წელს მე ვიყავი 19 წლის, აი ზუსტად აი ამ ადგილას მოაღწია სტუდენტების ძალიან დიდმა ნაკადმა, აი ამ დროს უკვე დაშლილი იყო აქცია პარლამენტის წინ. და ძალიან კარგად მახსოვს ის გემო, იმ გაზის გემო, რომელიც გაუშვეს წინა ხელისუფლების სპეცსაზმელებმა. და აი აქ ყველგან ის სტუდენტები, რომლებიც აი აქ ვიდეგი, დაგხუთეს აი ამ გაზით და ეს იყო, ეს არ მხოლოდ ადამიანების დახუთვა, ეს იყო ჩვენი თავისუფლების დახუთვა. და აი ამ დღით მათ ჩვენ წაგვართვეს ჩვენი დაბადებითი უფლებები და თავისუფლებები, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და რას თავარია სიცოცხლის უფლება, ქვეყანა გადააქციეს დილეგად, სადაც ატარებდნენ ცდებს და ამ ცდებით აკვირდნენ, რომელი წამების მეთოდით უფრო სწრაფად გადაიცვლებოდა ადამიანი და რომელი წამების მეთოდით უფრო მეტ კილოს მიაყენებდნენ ადამიანებს. ჩვენ მოვიპოვეთ თავისუფლება 2012 წელს და მე ვიცი, რომ ჩვენ აღარ უნდა დავიხუდოთ და არავითარ შემთხვევაში არავის არ უნდა მიცეთ იგივეს განმეორების უფლება, ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ წინ განვითარებისკენ და არავითარ შემთხვევაში არცერთი ნაბიჯი არ უნდა გადავდოთ უკან. ერთადერთი, რამაც განაპირობა გამოსულიყავი და მეთქვა, ის 10 წელიწადი, რომელიც რეპრესიებში განვლე, მე ჩემმა ოჯახმა, ჩემმა თანამემამულეებმა, აქ არიან ჩემი თანამოაზროვნეები, ჩემი ნათესავები, ჩემი სამეგობრო, კიდემ დავდგებით, მაგრამ არ დაუშვებ, რომ ის ზნე, ის ჭირი, რომელიც მოვიხადე, ხელახლა რომ შემოტრიალდეს. თანამებრძოლებო, სახუმლებო, ნუ ხარ ცხვისი მეძე, ნუ წევხარ ტელევიზორს, ნუ უყურებ. ადეკი, ჩაიცვი, სპორტიულებით მაინც და წადით არჩევნებში და გააკეთეთ სწორი არჩევანი. ყოფილი ხელისუფლების რეჟიმის დროს დაზარალებულ ადამიანებთან ერთად საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები, მსახიობები და პოლიტიკოსებიც იდგნენ. შეკრებილების მთავარი მოთხოვნა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მობრუნების დაუშვებლობა იყო. სწორედ ამიტომ აქციის მონაწილეებმა დანარჩენ საზოგადოებას არჩევნების მეორე ტურზე მისვლისა და სწორი არჩევანის გააკეთებისკენ მოუწოდეს. ის სისხლიანი კალო, რაც სადისტურმა ნაციონალურმა მოძრაობამ მოუწყო საკუთარ მოსახლეობას, არასდროს არავის არ დაავიწყდება. მოწოდება იმისა, რომ დაივიწყეთ ის 9 წელი, ჯერით რატომ უნდა დავივიწყოთ ეს 9 წელი? საერთოდ ადამიანი ვარგოდა თავის მეხსიერებით და არა თავის კლეროზით. თუმცა ეს დაავადება და თანაგრძნობა სჭირდება. მაგრამ
თვითონ ამბავი რომ თურმე იმიტომ უნდა დავივიწყოთ რომ მათ კიდე უნდათ ხელისუფლებაში დაბრუნება, აი ეს არის უკვე სირცხვილი თვითონ ეს სიტყვა მათი ლექსიკონიდან გაქრა. მათ ეს სიტყვა არ იციან რა არის ნაციონალური მოძრაობა, უტიფრობა და სირცხვილი. ხუძე კაცი გამოვა ამ არჩევნებზე, რომ წინ აღუდგეს რუსეთის აგრესიას. ხმას ამოიღებ, ვაია. ჩუმად იქნები უი. ვინც ლაპარაკობს ხომ სტყვის, ვინც ზდუმს, ის უფრო სტყვისო. დიახ, დღეს დუმილის დრო აღარ არის. დღეს არის აუცილებლად ყველა ადამიანის ხმის გაგონების დრო. ხმის გაგონების ერთია. იმის მოსმენის, ანალიზის, იმიგიდან გამოტანილი დასკვნების გამოტანა შემდეგ და ამისი უკან საზოგადოებისათვის დაბრუნების დრო არის. დღეს არის დრო, რომ ის ციკლი, რომელიც საქართველომ დაიწყო 30 წლის წინ, დამოუკიდებლობის ციკლი, სწორს ჩანაგზაზე გავიდეს. ბრუნდება საშინელი ძალა, რომელმაც 7 ნოემბერს, აი რამდენიმე 11 წელს უკან, გვანახა, რომ ამ რეჟიმს შეუძლია გამოიყენოს საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ ქიმიური იარაღი და მასობრივი განადგურების იარაღის ელემენტები და შეუძლია ისე წარმოაჩინოს საკუთარი თავი, რომ გახადოს ფაქტიოდ მოძალადე, გახდეს საკუთარი ერის. აი ეს მოძალადეები რომ არ მოვიდნენ ადამიანებს ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ ყველანა გავერთიანდით და უთხრათ არა მიშას და ძირს მიშას და მის ნაშიერებს. ეს საერთოდ ძალიან მშვიდობის მოყვარული ვარ, არასოდეს არ გამილანძღი არავინ, მაგრამ დღევანდელი დღე ძალიან ძიმედ გვახსოვს ყველას, რა შედეგები დამთავრდა და მოკლედ ვიტყვი რა არის ორი ხელისუფლება. მე ვნახე ორი ხელისუფლება, ერთი რომელიც მომიტინგეებისგან, მშვიდობიანი მომიტინგეებისგან სისხლის ტბებს აყენებს, არის მეორე ხელისუფლება, რომელიც ასევე მშვიდობიანი მომიტინგეებისგან გამოდის და ბოდიშს სიხდის და მე რაღა თქმა უნდა ავირჩევ იმას, რომელიც უფრო ყასმოყარი არის და უფრო ორიენტირებული არის ადამიანის კეთილდღეობაზე. 11 წლის წინ განვითარებული მოვლენები გაიხსენეს აქციაზე მისულმა რიგითმა მოქალაქეებმა და აღნიშნეს, რომ წინა ხელისუფლების რეჟიმი საქართველოში აღარ უნდა დაბრუნდეს. მოქალაქეებმა დღევანდელ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მოუწოდეს, რომ კანონის შესაბამისად გაასამართლოს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც 7 ნოემბრის მოვლენებში უშუალოდ მონაწილეობდნენ. ჩემთვის მიუღებელია ამ ბოროტის ძალის დაბრუნება და როგორც რიგითი ერთი ადამიანი ვაკეთებ ყველაფერს, რომ ეგენი არ დაბრუნდნენ. ყველა ადამიანი, ვინც საღათ აზროვნებს, უნდა მოვიდეს და დღეს ყველაფერი გააკეთოს ნაციონალების არ დაბრუნებისთვის. პირადი წენა რაღაცა პრეტენზიები უნდა გადადოს გვერდზე. მეც მაქვს ბევრი პრეტენზია ამ ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ ჩემი შვილი საქმე დღემდე თაროზეა შემოდებული და დღემდე არ არის გამოძიებული, მაგრამ მე ჩემ საქმეს ვდებ გვერდზე და ეხლა ყველაფერს ვაკეთებ, რომ ეს ბოროტი ძალა არ დაბრუნდეს. ახალ აი ამ მომიკლა კიდევ ინვალიდი გახადა ორი გულის ფირფიტა კვლელები და უთხრეს ანწამალი აირჩიეო, ან თქვიო და რა უნდა თქვა, არ ყოფილა ბიჭი და ორი ანვარს ბიძაშვილის დაბადების დღეზე იყო და რომ დაიჭირეს მერე სხვა ბოდიშ გიხდიდო რომ მოკლეს, ნეკრები ჩაუტრიეს, გულის ორი ოპერაცია გაუკეთეთ. როგორ უნდა გავიხსენო სისხლი, უბედურება, ცემა, ტყება, ჯალათები, კვლელები, მაგათი მოსვლა როგორ შეიძლება შვილო? ეს არის ხალ დანაშაულია შვილო, დანაშაული გენაცვალე, ეს არის დანაშაული, დიდი ცოდვა იქნება, რომ ესენი დაბრუნდნენ. რუსთაველზე შეკრებილებმა ყოფილი ხელისუფლების დროს რეპრესირებული ადამიანებისა და შულმოკლული მშობლების აქციაზე გადაინაცვლეს. სახალხო მოძრაობის აქციამ სახელწოდებით არა ნაციზმს მსვლელობით ოპერის თეატრის მიმდებარე ტერიტორიიდან ევროპის მოედნამდე გადაინაცვლა და მოქალაქეებს დანაშაულობრივი რეჟიმის ქმედებები კიდევ ერთხელ შეახსენა. ჩვენს ქვეყანაში შეიქმნა იმის საფრთხე და საშიროება, რომ შეიძლება ნაციონალური მოძრაობა დაბრუნდეს ხელისუფლებაში. გვაქვს წინ მეორე ტური და ნამდვილად არ ველოდი, რომ 2018 წელს აი ეს საფრთხე შეგვექმნებოდა იმ უბედურების შემდეგ, რაც გამოვიარეთ. და დღევანდელი დღე იმით არის მნიშვნელოვანი, რომ უნდა ყველამ გაიხსენო, საცხოვრობდით, მესმის, არ ხალხი სამართლიანად არის განაცხადებული ქართულ ოცნების მთავრობაზე, მაგრამ
არ უნდა დაგვავიწყდეს სად ვიყავით და რა გამოვიარეთ. ამიტომ ეს წენა უნდა გადადოს ყველამ, პირადული უნდა გადავდოთ უკან და სახელმწიფოს გადარჩენაზე ვიზრუნოთ. ეს არის 7 ნოემბერი. და ამ 7 ნოემბერი ამისი რომ ლოტოზე ნაციონალმა პირველი ძალადობა ჩაიდინეს და აწეს ხალხს ელი რუსთავზე მშვიდობიან მიტინგზე. და მაშინ რა იყო, იყო ის რომ შულდარი მამები, საერთოდ ადამიანები, რომლებიც იყო გაუპატიურებული ციხიდან შემდეგ, აპროტესტებდნენ ამას. და პრაქტიკულად ისი ჩაახშო მიხელი სააკაშვილი. ამიტომ ეს ერთხელ კიდევ უნდა შევახსენოთ ხალხს, რომ ეს არასდროს დაავიწყდათ, თუმცა იმასაც ვიტყვირო, აი ეს დღეს ყველაფერი რაც ხდება, ეს ოცნების ბრალიც არის, თუმცა არ უნდა დაუშვათ ის მაინც, რომ ნაციონალები მოვიდნენ. თუ ვინმეც წარეთ ახსოვს, ეს არის 7 ნოემბერი, 26 მაისი. ეს არ ამგონია რომ ვინმეს დაავიწყდეს, საშინელება ეს. ეხლა დღევანდელი დღე, აი მიყვირს მე, სახში როგორ უნდა დაძდეს ადამიანი და არ გამოვიდეს შესაძახებლად, რომ იქნებ როგორმე რაღაცნაირად ეშოლოს თქვენ ქვეყანას. თორე პირადი ანგარიშები და იმათი წენა და ამათი მოფერება არავის არ ჭირდება. საჭიროა რა? ერთხელ და სამუდამოდ ქართველმა ხალხმა ტკბილა და წყნარად იცხოვროს. და ამიტომ საჭირო არის რა? სამართლის აღდგენა. აუცილებლად, თუ ეს არ იქნება, არაფერი არ იქნება. ეს მგონია ძალიან ცუდი ძნელი მსახველი არის ადას პროტესტირ. დღევანდელი დღეს, რომელიც დღევანდელ დღეს მე ციხეში ვიყავი 2007 წელს, მაშინ ის კადრებია, არ გვაჩვენეს რა კადრების დღეს ვნახე მე პირდაპირ ტელევიზიით ეთერში და დღესაგან. და ამიტომ ეს კაპოტესტება კი არა სამაცხინოა დღევანდელ ხელისუფლებაზე, ეს კიდევ დღევანდელ დღეში უხდება ხალხს სამის პროტესტის მაშველსაც. არ გამოაცხადეს დამნაშავის რეჟიმმა და პარლამენტში უძით ეს ხალხი კიდევ და 12 წუთში იდგება მგონი საკითხი პარლამენტში და აი ხო ყველა დეპუტატს მიიღონ ის დადგენება რომ ერთხელ და სამდაროდ შეწყდეს ამ ნაციონებზე ეს ბრძოლა და დაიღალა ხალხი უკვე ამათი ბრძოლით. ჩემი ოჯახის ტრაგედიასთან დაკავშირებით არანაირი სამართალი არ დამდგა, რა სწორედაც იმიტომ ვარდ დღეს რომ არ დაბრუნდნენ უკან ისევ დამსჯელი ბრიგადები, სისხლიანი რეჟიმი არ დაბრუნდეს ხელისუფლებაში და ისევ არ დაუხოცონ დედებს, შვილები, დებს, ძმები. სწორედაც დღეს იმიტომ ვართ აქ, რომ უთხრათ არამიშას. მოძრაობა მე ვიცავ თავისუფლებას აქციებს 11 ნოემბრიდან რეგიონებში წაანონსებს პირველ შეკრებას საზოგადოების წარმომადგენელთა ნაწილი თელავში გეგმავს. ამავდროულად ფართომასშტაბიან გამოსვლებს გეგმავს პარტია პატრიოტთა ალიანსიც. პარტიის ლიდერები მოსახლეობას 25 ნოემბერს რუსთაველის გამზირზე მისვლისგან მოუწოდებენ.